წმინდანინოს ქუჩაზე არქეოლოგიური გათხრები დასრულდა და ინფრასტრუქტურული სამუშაოები დაიწყო. ექსპედიციის მონაწილეებს გათხრების ჩასატარებლად ერთი თვე ჰქონდათ. ამ პერიოდში აღმოჩენილი მასალის ნაწილი შესაბამისი პროცედურების გავლის შემდეგ ქალაქის მუზეუმში განთავსდება. მე-6 საუკუნის დათარიღებული ნივთები მრავალფენიანი სამარხებიდან მუზეუმის დარბაზებში გადაინაცვლებს. თამთა ცირა მოამოგიყვებათ. მე-6 საუკუნით დათარიღებულმა ნივთებმა მრავალფენიანი სამარხებიდან მუზეუმის საცავში გადაინაცვლა. ნივთებს ახლა კამერალური დამუშავება უტარდება. მიმდინარეობს ყველა იმ არქეოლოგიური ნამუშევრის აღრიცხვა და ანალიზი, რომლის მოპოვებაც და მუზეუმამდე მოტანაც ექსპედიციის მონაწილეებმა შეძლეს. ის ნივთები, რომელიც დაფხვდა ადგილზე, ყველაფერი შემოვიდა მუზეუმში. Ასე კი საერთოდ უნდა აღინიშნოს, რომ სამარხთა დიდი ნაწილი, რომელიც ჩვენ შევისწავლეთ, უმრავლესობა არის დაზიანებული, განადგურებული, ამიტომ მხოლოდ რამოდენიმე სამარხი იყო ხელუხლებელი. შესაბამისად ნივთები ამ სამარხებიდან მცირე რაოდენობით გვაქვს, მაგრამ ძალიან შთამბეჭდავი. ერთ-ერთი თვალსაჩინო და მნიშვნელოვანი არქეოლოგიური ნიმუში სამკაულებია. ძვირფასი ქვებისგან დამზადებული ყელსაბამები, სამაჯურები და ღილები. ნივთები მალე რუსთავის სამუზეუმო ექსპონატებად იქცევა. აი აქ გამოყენებული არის გიშერიც არის, სარდიონი არის, მოჭიქული კვარცის ფრაგმენტები არის, კვარცი არის, ასევე არის მინა, ეს არის სპილენძის სამაჯური. ესენიც არის ფაიანსის მძივები. არქეოლოგიური გათხრების ხელმძღვანელი ექსპედიციის შედეგად აღმოჩენილ კიდევ ერთ ნივთს გვაჩვენებს. ქვევრი ადგილზე სრულიად საღმდგომარეობაში აღმოაჩინეს, თუმცა მუზეუმში გადმოტანის პროცესში ქვევრის ნაწილი დაზიანდა. თარიღდება მე-5 საუკუნით. ის არქეოლოგიურ ძეგლზე დაგვდა ფაქტიურად მთელი სახურავით გადახურული სიცარიელე შიგნით სივრცეში მხოლოდ ღვინის ნაშთები იყო დადასტურებული. ალაგ-ალაგ კი იყო დაბზარული ეს დროთა განმავლობაში მრავალსაუკუნოვანი არსებობის მანძილზე, მაგრამ სამწუხაროდ ამო მისი სრულად დაუზიანებლად ამოღება ვერ მოხერხდა. გადმოტანის დროს ჩვენ დაგვიზიანდა ნაწილი, ან დაბზარული მონაკვეთები. ექსპედიციის ჩასატარებლად დრო შეზღუდული იყო. წმინდანინოს ქუჩაზე გზის დაგების სამუშაოები უნდა დაწყებულიყო. შეზღუდული იყო ტერიტორიის ის ნაწილიც, სადაც გათხრები უნდა ჩატარებულიყო. ამ პირობებში ექსპედიციის მონაწილეებმა 100-მდე ნივთის გამოტანა მოახერხეს. ახლა უკვე ამ ნივთების კონსერვაცია მიმდინარეობს. აუცილებელია ყველა, როგორც განათხარი ტერიტორიის გეგმის ანაზომების გაკეთება, იმიტომ რომ ეს არის პირველი დოკუმენტაცია, რომელიც შემოკლებაში გვჭირდება, ასევე თიხის ჭურჭლების ჩახატვა, კონსერვაცია და, ანუ ასე ვთქვათ, მისი ფორმების აღდგენა. აქ ხედავთ ზუსტად ჩვენი არქიტექტორი ახლა იხატავს საველე სიტუაციას, გეგმებს. არქეოლოგ-არქიტექტორი, რომელიც არქეოლოგიური მასალის ჩანახატებს აკეთებს, ფიქრობს, რომ ტერიტორია არქეოლოგიური ძეგლის სტატუსით უნდა შენარჩუნებულიყო, რაც ქალაქს ტურისტებისთვის საინტერესოსა და მნიშვნელოვანს გახდიდა. რუსთავს ნამდვილად აქვს ის შესაძლებლობა, რომ ადრეული შუა საუკუნეებიდან დაწყებული, თუნდაც ციხე, რომელიც პარკის ტერიტორიაზე მდებარეობს, ის ნაქალაქ არის უბნები, ერთდროულად იყოს კონსერვირებული, რესტავრირებული და დაცული, როგორც სანახაობა, რომელიც რა თქმა უნდა უფრო მეტ ტურისტს მოიზიდავს, იმიტომ რომ რუსთავი დღესდღეობით ნამდვილად არ არის ტურისტებისთვის საინტერესო ქალაქი. წმინდანინოს ქუჩაზე ახლა ინფრასტრუქტურული სამუშაოები მიმდინარეობს. სამარხების აღმოჩენა სწორედ აღნიშნული სამუშაოების შესრულებისას მოხდა. ერთი თვის შემდეგ კი ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიამ სამუშაოები განაახლა. იგეგმება სანიაღრო სისტემის მოწყობა და ასფალტის საფარის დაგება. ქალაქის მრავალსაუკუნოვანი ისტორიის დამადასტურებელი ნივთების ნახვა კი ხალხს ისევ შენობაში, მუზეუმის დარბაზებში მოუწევს.